განვაგრძობთ გამოში, მას გოლფი როგორც ბიზნესმენების ერთ-ერთი გამორჩეულად საყვარელი სპორტი. ეს სპორტის სახეობა ამჯერად ესტონელი ბიზნესმენის ოლეგ ოსინოვსკის ინტერესების ობიექტი გახდა, ოღონდ ამ შემთხვევაში სხვა რაკურსით. საქმე ის არის, რომ ბიზნესმენმა საქართველოში მიმდინარე არაერთი ბიზნეს საქმიანობის პარალელურად უპრეცედენტოდ მასშტაბური გოლფის მოედნის აშენება გადაწყვიტა. ეტაპზეა მოედნის მშენებლობა ამჟამად და კიდევ რა სიურპრიზი ელოდებათ ამ სპორტის მოყვარულებს 2017 წელს, ამას ნახავთ ჩვენი ჟურნალისტის ელენე ჩომახიძის სიუჟეტში. ეს სოფელ თელეთის მიმდებარე ტერიტორიაა, რომელიც დაახლოებით ორი წლის შემდეგ აბსოლუტურად სახეშეცვლილი იქნება, რადგან აქ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი გოლფის მოედანი აშენდება. მოედნის აშენების იდეა ესტონელ ოლიგარქ ოლეგ ოსინოვსკის ეკუთვნის. მის მიერ შემუშავებული პროექტი ერთმანეთში აერთიანებს როგორც გოლფის მოედანს, ისე საცხოვრებელ კომპლექსს. ეს იქნება მსოფლიო დონის გოლფის მოედანი, რომლის დასაპროექტებლად ჩვენ საუკეთესო ამერიკელი არქიტექტორი და დიზაინერები მოვიწვიეთ. ამ არქიტექტორის დაპროექტებული 40-ზე მეტი გოლფის მოედანი მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში. სწორედ მისი შეფასებით და ჩემი აზრითაც ეს იქნება უმაღლესი სტანდარტების შესაბამისი მოედანი. ასევე უნდა გითხრათ, რომ აქ გარდა გოლფის მოედნისა დაახლოებით 1200 მცირე ზომის საცხოვრებელი სახლიც აშენდება. რასაკვირველია, გავითვალისწინეთ ის საკითხი, რომ ეს ტერიტორია თითქმის სულ ხეებით არის დაფარული, ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ შევინარჩუნოთ ისინი, ან უკიდურეს შემთხვევაში მოხდეს მათი გადარგვა. შეგიძლიათ გითხრათ, რაოდენობის ინვესტიცია განახორციელეთ? თუ ამ პროექტის მთლიან ღირებულებას მეკითხებით, ეს საკმაოდ კოლოსალურ თანხებთან არის დაკავშირებული, დაახლოებით მილიარდ დოლარზე მეტი. თუმცა იმის გამო, რომ ეს პროექტი გრძელვადიანია, ჩვენ მას ეტაპობრივად განვახორციელებთ და გეტყვით, რომ პირველ ეტაპზე ინვესტიციის ოდენობა 15-20 მილიონია. ტერიტორიაზე სამუშაოები ახლა უკვე ძირითად ფაზაში შედის. ამერიკელი არქიტექტორი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ საწყისი ეტაპი უკვე გაიარეს, რაც მიწის შესწავლას და კომპლექსის დაპროექტებას გულისხმობს. ასევე აღნიშნავს, რომ მოედნისთვის შესაფერისი ლოკაციის მოძიებას დიდი დრო დაუთმეს, თუმცა ეს ამადღირდა. მოედნის ძირითადი ნაწილი იქნება აი იქ ქვემოთ, სადაც სამუშაოები უკვე დაწყებულია, ხოლო მარჯვენა მხარეს აშენდება სახლები, საიდანაც მაცხოვრებლებს ქალაქის ულამაზესი ხედები შეეძლებათ დატკბობა. ჩვენ ახლა სადაც ვიმყოფებით, აქ იქნება მთავარი საკომუნიკაციო ადგილი ამ ტერიტორიაზე მცხოვრები თუ უბრალოდ სტუმრად მოსული ადამიანებისთვის, რადგან აქ განთავსდება გოლფ კლუბი. აი ამ მხარეს ქვემოთ იქნება გოლფის მოედნის გარკვეული ნაწილი, დანარჩენი უკვე საპირისპირო მხარეს განთავსდება. როგორც ხედავთ, აქედან მთელი ქალაქი ხელის გულზე ჩანს და ულამაზესი ხედია, განსაკუთრებით კი ღამით. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ესტონელი ბიზნესმენი საქართველოში ბიზნეს საქმიანობით დაინტერესდა. ოლეგ ოსინოვსკი უკვე რამდენიმე წელია საქართველოში ენერგოსფეროში საინტერესო პროექტებს და ინვესტიციებს ახორციელებს. როდესაც ვკითხეთ, თუ რატომ საქართველო ასეთი მასშტაბური პროექტის განსახორციელებლად, მან ასეთი პასუხი გაქცა. მე ალბათ ცოტათი განსხვავებული ინვესტორი ვარ, რადგან გარდა იმისა, რომ სურს ამ ინვესტიციიდან სარგებელი მივიღო, მე საქართველო მიყვარს კიდეც. გამორიცხული არ არის ბიზნესმენმა საქართველოში ახლო მომავალში რამდენიმე ახალი ბიზნეს პროექტი წამოიწყოს, თუმცა მანამდე საქართველოსთვის უპრეცედენტოდ მასშტაბური გოლფის მოედნის მშენებლობა 2017 წელს დასრულდება. მე აქვე მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელ გამოშვებაში მონაწილეობდა